ხესვე კახა კუკავამ ამორჩეულების ხმების დაცვაზეც ისაუბრა. პარტია თავისუფალი საქართველო ქართველი ხალხის ხმებს არა მხოლოდ საარჩევნო ყუთთან, არამედ ქუჩის აქციების დროსაც დაიცავს. განაცხადა პარტიის ლიდერმა კახა კუკავამ ჟურნალისტებთან შეხვედრაზე პრაიმ ტაიმის პრეს კლუბში. კუკავას განმარტებით თავისუფალი საქართველო იქნება ერთ-ერთი ის პარტია, რომელიც საარჩევნო ხმებს რუსთაველის გამზირზე დაიცავს. დღესვე კუკავამ ხაზი გაუსვა, რომ ამ დროისთვის ნინო ბურჯანაძესთან და ლევან გაჩეჩილაძესთან პარტია მოლაპარაკებებს არა წარმოებს. კონკურენტ ჩვენ 1 ოქტომბრის შემდგომ მთავარი პოლიტიკური დღესწესრიგი საქართველოში რაც უნდა იყოს არის ის რომ ჩვენ მოგვიწევს რუსთაველის გამზირზე ჩვენი ხმების დაცვა და იქნება რა თქმა უნდა ოპოზიციაში უეჭველად ვიცით ვინ იქნებიან ვინც ესე იგი ჯერ გამოცხადებული არ იქნება არჩევნები რომ შევარდებიან ვიცესპიკერის კაბინეტებში და დაიწყებენ მოლაპარაკებებს კომიტეტის თავმჯდომარის კაბინეტებზე და ვიქნებით ოპოზიციის ის ნაწილი რომელიც დადგება რუსთაველის გამზრდე და ბოლომდე დაიცავს ქართული ხალხის გაკეთებულ არჩევანს.